დილამშვიდობის. Ну, уже დღეს კორეულ საბრძოლო ხელოვნებას დაეუფლება დილამშვიდობისა. აბა გითხარი რა დილამშვიდობისა საქართველო დილამშვიდობისა წამყვანებო სხვათაშორის მე უნდა აღნიშნო რომ ავთოგვასალიესთვის ეს ადგილი არის კარგად ნაცნობი იმიტომ რომ ისიც დადიოდა ასე ვთქვათ და მოვიკითხოთ დილამშვიდობისა არ უნდა გამაბრაზო თურმე აი შეხედენ ეს ფარული ტალანტი ქონია მე როგორც უკვე გითხარით იმყოფების სკოლას ხივში და ჩემს გვერდით არის საქართველოს ტაიკონდოს ITF ფედერაციის პრეზიდენტი ბატონი ლევან წარეთაშვილი ხო სწორად თქვი რეგალი კი ბატონო კი ბატონო გამარჯობა მივესალმები სკოლეთ საქართველოს ჩვენს მაყურებელს რა თქმა უნდა ეხლა ძალიან ბევრი ადამიანს უჩნდება ეს კითხვა რა განსხვავებაა ტაიკონდოსა და კარატეს შორის და მეც კი ვიცი რომ განსხვავება არის ძალიან დიდი მაგრამ თუ შეიძლება ვცხლათ რა გითხრათ პირველ რიგში ავთოს მივესალმები აქედან გამარჯობა ავთო წამყვანებო ძალიან დიდი განსხვავებაა იმათვის ვინც არ იცის მოკლედ მარტივად რომ აღხსნათ ქართულად იგივე განსხვავება როგორც ხელბურთი და ფრენბურთი მაგალითად ორივე ხელით თამაშობს ორივეს მოგვალი ბურთი აქვს მაგრამ განსხვავდება წესებით იმის დამიხედვით თუ როგორ არის სპორტის წესები შესაბამისად ყალიბდება სპორტმენის სხეული ეს არის დიდი განსხვავება იმიტომ რომ ტაიკონდოში არის სუნთქვები და ტალღები რომელიც სხვა სახეობებს არ გააჩნიათ მოკლედ შემდეგ ჩარტებში ამას ვანახებთ ვარჯიშებით ეს სუნთქვა და ტალღების მოძრაობა გადაადგილების დროს ცვლის ადამიანის ძალას ჩვენი თეორიით და უფრო მეტად შეიძლება ანუ ძალის გაზრდა უფრო მეტი ზიანის მომტანი ასეთ დარტყმები და შევეცდებით რომ ვანახოთ შემდეგი განსხვავება რაც არის მთავარი ეს არის რომ ტაიკონდოში არის 4 სახეობაში შეჯიბრი არც ერთ სამძულო სახეობას არ გააჩნია ამდენი შეჯიბრის ტიპი საჩვენებლად ყველას აქვს რაღაც მსგავსი ნახტომები, ტეხვები, მაგრამ საშეჯიბრო წესით ტაიკონდო განსხვავდება ამით. არის 4 სახეობაში და ტაიკონდოს მეორე ნაირად ეძახიან კვადრატლონის ფედერაციასაც, იმიტომ რომ 4 სახეობაში ტარდება შეჯიბრი. 4 მაქს ნიშნავს კვადრო და შესაბამისად ამით. ეს არის სიმაღლეში დარტყმები, რომელსაც სპეც ტექნიკას ეძახით, სპორტმენი გამოდის და ურტყავს 5 სხვადასხვა დარტყმას სიმაღლეში, ბიჭებში ეს არის 5 სხვადასხვა დარტყმა, გოგონებში 3. პირველი არის ნახტომში პირდაპირ დარტყმა, ნახტომში ბოდიდან დარტყმა რეალში დარტყმა, უკვე შემდეგ ჩარტებში ამას პრაქტიკაში. მე ჩემთავზე გამოვცდი ამ ყველაფერს, იმედი მაქვს ჯამთელი ვიქნები. ეხლა გავიკოთ როგორი ამი იქნება სულეთ საქართველოს და შემდეგ ჩარტებში უკვე გავაგზავნოთ კიდე საუბარი. დღეს ბათუმში 21. ფოჩიკი 23 გრადუსი იქნება. 22 გრადუსი სითბო მოსალოდნელი სოხუმში. ზუგდიდში ჰაერი დღეს 24 გრადუსამდე გათბება. 15 გრადუსია ნავარაუდევი ახალციხეში. ქუთაისში დღეს 24 გრადუსელია. ლენტეხსა და ცაგერში 21, ამბროლაუში კი 20 გრადუსია მოსალოდნელი. 14 გრადუსამდე გათბება ჰაერი ცხინვალში. გურში დღეს 15 გრადუსია მოსალოდნელი. 10 გრადუსი სითბო იქნება დღეს თბილისსა და რუსთავში. ასევე 10 გრადუსამდე გათბება ჰაერი თელავსა და სიღნაღშიც და ხმარელშიც 10 გრადუსია მოსალოდნელი. ასე დაიწია ტემპერატურა 00 და უკვე 10 ესე იგი 10-ის ნიშნულთან მივედით. მაინც არ გაქვს გაციების საშიშროება, რადგან ძალიან აქტიური ხარ ფიზიკურად დილიდან. შეიძლება რომ გამოსვლისას თბილად ჩაიცვი აუცილებლად. მადლობა ნიმსა. იგი აუცილებლად, თუმცა ახლა გამხდებებით და ახალი ელეთებით ისე გელდები პირდაპირ ეთერში. ახლა კი კულტურის სიახლეების დროა ჩვენს ეთერში კავესიტი. რადგან აფროსნობა, მშვილდოსნობა, ჩოგბურთი, ამერიკული ფეხბურთი და დღეს უკვე ტაიკვანდო. ნიმსა მაყაშვილი სპორტის კვირეული ნებისმიერ ამინჩი ტარდება, მივესალმოთ მას. მადლობა ანუკა და ისევ საბრძოლო ველზე იმყოფება ნინოცა მაყაშვილი ტაიკონდოს ილეთებს ისე უფლება დილიდან დორას ნიშნავს თუ ისე ზას ხელოვნებას ხო შეგცით აბა ნახოთ ნინოცას ნახოთ ნინოცა ჩვენ გეტყვით დილამშვიდობისა შენ ისე მოგესალმე როგორც ტაიკონდო შეეფერება ტაიკონ დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ ვისავლე, გეგონა არ ვისწავლიდი, მაგრამ ვისავლე მომისალმება რა თქმა უნდა. მისალმების გარდა, ესე იგი, დილიდან მოვასწარი ვარჯიში. აღმოჩნდა, როგორც ვიცოდი, ყოველთვის კოორდინაციასთან და ბალანსთან რო პრობლემები მქონდა, აქაც ხაზი გაესვა ამ ყველაფერს, თუმცა რამოდენიმე, ასე ვთქვათ, ილეთი ვისწავლე, თუმცა ლევასმაიც მინდა ვკითხო უფრო ესე ვრცლად, რისი ვარჯიშები არის ეს?
ეს არის სისტრაფის ვარჯიშები, ეს არის დაახლოებით 30 დარტყმა უნდა მოასწროს 14-15 წამში. Ну, რეკორდი 10 გვაქვს. ეს არის სისტრაფის ვარჯიშები და ხელს უწყობს შემდეგ უკვე სპარინგის დროს გამარჯვებისთვის ბრძოლაში მოკლედ. მე აუცილებლად უნდა კითხოთ, ყველა სხვადასხვა ფერის კამერები გიკეთეთ და მე მაგ თეთრი. თეთრი როგორც ვთქვი დამწყების არის. რა სტადიონია? თეთრი კამარის მოსაპოვებელია, თეთრ კამარს არავის არ ჩუქრინთ, ასე თქვა. ფორმას თუ ჩაიცმებს ადამიანი, ეს უკვე არის რამდენიმე კვირის ნამარჯვები და იცის დგომები, სახელები, ტერმინოლოგიები, ტერმინოლოგია და შესაბამისად იღებს თეთრ კამარს. უკვე გამოცდებითვის არის ნორმატივები და აი ხა გააკეთებენ სიმაღლეში დარტყმის ვარჯიშებს, რომელიც ნორმატივები ასე თქვა, იმიტომ რომ ამის გარეშე ეს არის ერთ-ერთი გამოცდის ელემენტი. აი ხა მე რო ესე გავაკეთო, წვანე კამარს მივიღებ? არა, ეს არის ერთ-ერთი. ამიტომ ვიქ არის მიზიდვები, ნახტომები, კომპლექსი, რასაც ჩვენ თულებს ეძახით, ეს არის სპორტული კომპლექსი, მოკლედ დარტყმისა და ბლოკების. გავაკეთო? წვანე კამარს ჭირდება 2 წელი, წელიწადნახევარი ვარჯიში. ეს მეტად არ არის. ე ამათ ევალებათ რომ დაარტყან სიმაღლეს, სადაც შეუდა თითი მიადონ. აჰა, კარგი, ეხა გავიკეთოთ როგორი ამინდი იქნება და შემდეგ მე ვწდი ამ ყველაფერს და შეგვიძლია ჩვენს მაყურებელსაც ვანახოთ, რა ვივარჯიშე მე და რა ვისწავლე ერთ გაკვეთილში, კი ფაქტიურად 9 საათში. დღეს ბათუმში 21 გრადუსი, ფოთში კი 23. ასევე 22 გრადუსი სითბო მოსალოდნელი სოხუმში. ზუგდიდში ჰაერი დღეს 24 გრადუსამდე გათვება. 15 გრადუსია ნავარაუდევი ახალციხეში. ქუთაისში 24 გრადუსი სითბო იქნება. ლენტეხსა და ცაგერში 21 გრადუსი. ამბროლაურში კი 20 გრადუსია ნავარაუდევი. 14 გრადუსამდე გათვება ჰაერი დღეს ცხინვალში. გორში 15 გრადუსელიან. 10 გრადუსი სითბო იქნება დღეს თბილისსა და რუსთავში. ასევე 10 გრადუსამდე გათვება ჰაერი დღეს თელავსა და სიღნაღშიც და ყვარელშიც 10 გრადუსია მოსალოდნელი ტემპერატურა, როგორც ხედა დაიწია, თუმცა ეხლა ჩემთან აიწევს. ეხლა მე უნდა გავაკეთო, ეს იმედია კისერი არ მომწყდება. ერთი წამი შეგიძლიათ მე მიკროფონი ძალიან სათუთად დამიჭიროთ? მიკროფონის დაჭერის როლის შემსრულებელი ზურა სად არის, რატომ არ მეფორტ? აა, ამიტომ რომ გიორგი ტოკა იყო. დღეს ზურა არ მყავს. აჰა. მიხვდით. მოჩარდი. ბრავო! აი ეს ფიტნასწავლი ტაიკვანდოს ოსტატი ნინუცა მაღაშვილი მარჯვენა ფეხით. კი, ნინუცა, ძალიან დიდი მადლობა შეხვედრებში, რაღაც საყვარელ სალტოებსაც გაგვიკეთებს, მე მგონებ. ნინუცა, დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ. მარჯვენა ხელით. დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ. დაპირებულ სალტოებს გავიკეთე? მე არა, მე ეს გეტყვით რატომ გავიკეთე, აუცილებლად დაცვა მჭირდება მისათვის, რასაც ვაპირებ, თუმცა სანამ ამ ჩვენებაზე გადავალ რას ვაპირებ, მე მინდა რომ გითხრათ, აი ეს დათო რომელიც ახლა უკან იჟივით ვარჯიშობს, მიდის პოლონეთში, არა, არ უნდა მცემო რას ისულელია, მიდის პოლონეთში საერთაშორისო ტურნირზე. დათო, ერთი წამი მორჩი სპარინგს მოდი შენ. ისე დაუძახა, არ არის. როგორია მოლოდინი აბა? პოლონეთში რომ მიდის ან უკვე ამ ჩემპიონატზე ვარ ნაყოფი, მივიღე მესამე ადგილი და წელს ვაპირებ რომ გამარჯვებს ჩემი შედეგი მოვიღო მე პირველი ადგილი და ასე თქვათ ახალ ჩემ ქვეყანა. რამდენი წლის ხარ? 14. აი ესე 14 წლის ადამიანი მიდის საერთაშორისო ტურნირზე რომ ასახელოს ჩვენი ქვეყანა. ალბათ ძალიან ბევრ ჩვენ მაყურებელს აინტერესებს ტაიკვანდოს, ვისაც ესმის იქვე გახსენდება ფიცრების წეხვა და ასე შემდეგ. ძალიან რთული ყოფილა მინდა გითხრათ. სასწაულად რთული არის, ზუსტად ამიტომ იკეთია ეს რომ გაჩვენოთ რამდენად რთული არის. მომეცეკ დავარტყათ ერთი აბა. აბა, რა სტეფა? რა მასალაა ნინუცა? რა მასალაა? თავი არ მოგჭრა ნინუცა? რა მასალაა? პლასმასია. პლასმასია? რთულია, ძალიან რთული. მაგრამ საყურებლად დიოლია, უნდა სინჯოთ, სრულებს გელოდები დარბაზში. ერთი. ერთიც და ორი და ახლა ჯობს დათოს თხოვოთ კატა. არა. არც მარტი. არც ძალიან რთული არის, მინდა გითხრათ არც ეს. ოჩა. ერთი წავით, ეს სარიელი ხელით მოხდა ეს ყველაფერი. გვაჩვენეთ თუ შეიძლება დაუზიანებელი ხელი და დაზიანებული ფიცარი. ეგრე ადვილი გასატეხი არ არის. ფიცარი კი არის, მარტივი როგორ გაჭყდა და ეს კიდევ არის, როგორც ხედავთ, სპარინგისთვის არის ერთი წამი არ დამარტყათ. სპარინგისთვის არის სპეციალური ეკიპირება, რომელიც გულისხმობს აი ეს ხელთათმანებს, ანუ ჩაფხუტებს რა თქმა უნდა და ფეხის დამცავებს, რომელიც არის ქვევით, ამოატრიალე. აი ეს.
მოკეთ ესენი დაცულები არიან, სპარინგი წმიდის, ფიცარიც გაჩვენეთ, თუმცა ეს იგი ამინდის შემდეგ მე შემოგთავაზებთ სიურპრიზ, რაც ჩართვიდან ჩართვამდე ვისწავლე. მანამდე გავიგოთ როგორი ამინდი იქნება დღეს სრულიად საქართველოში და შემდეგ მე და ლაშა, ლაშა ხო? ნინუცა, მანამდე მინდა კიჩვანს ფეხზე სპეციალური ეკიპირება და ზოგი შიშველი ფეხით იბრძვის. ეს უბრალოდ საჩვენებელი გამოსვლა თუ მიღებული ეს შერეული ტექნიკა? არა, ეს ამ ეს ამ შემთხვევაში არის იმისათვის, რომ ერთმანეთი არ დააზიანონ და თვითონაც არ დაზიანდნენ. ვისთვის როგორი მოსახერხებელია? მეც მაგალითად ფეხში შველი ვარ. აი, ვისთვის როგორი მოსახერხებელია? შეგიძლიათ ჩაიცოთ, შეგიძლიათ არ ჩაიცოთ, მაგრამ ამ შემთხვევაში სპარინგის დროს უმჯობესი არის, რომ ვარჯიშის დროს იყოს მაინც ესეთი დაცული, რომ ერთმანეთს და თავის თავს არაფერი არ ატკინო. აი, ესე ქალი იბრძვის შიშველი ხელებით და ფეხებით. კოჩარი. კი. კი. კი, ეს როგორი ამინდი იქნება დღეს სრულიად საქართველოში, მისურ ფეხები არ გამეყინოს. დღეს ბათუმში 21, ფოთში 23 გრადუსი იქნება. 22 გრადუსი სითბოა მოსალოდნელი სოხუმში. ზუგდიდში ჰაერი დღეს 24 გრადუსამდე გათბება. 15 გრადუსია ნავარაუდევი ახალციხეში. ქუთაისში დღეს 24 გრადუსი სითბოა მოსალოდნელი. ლენტეხსა და ცაგერში 21. ამბროლაურში კი 20 გრადუსია. 14 გრადუსამდე გათბება ჰაერი ცხინვალში. გოში 15 გრადუსელიან. 10 გრადუსი სითბო იქნება დღეს თბილისსა და რუსთავში. ასევე 10 გრადუსი სითბო იქნება დღეს თელავსა და სიღნაღში და ყოველშიც 10 გრადუსია მოსალოდნელი. აი ესეთი ამინდია დღეს სრულიად საქართველოში. ფაქტიურად ყველგან 10 გრადუსი არის, ესე დაიწია ტემპერატურა. ჩემ და სამწუხაროდ, მაგრამ ეხლა როგორც დაგვირდით. კი, ეხლა როგორც დაგვირდით? ამო, ბაჩვენოთ. მაგრამ ახლა გაჩვენეთ ტემპერატურა. ეხლა გაჩვენეთ. ვინ არის შენი მოწინააღმდეგე? ეხლა ტემპერატურა ძალიან აიწევს. ჩემი მოწინააღმდეგე არავინ არ არის, უბრალოდ გაჩვენებთ, რასაც გააკეთებს ლაშა. იგივეს გავაკეთებ მე. აჰა. ესე იგი. ბავშვებო, გაიწიეთ სახლში ამას, ნუ გაიმეორებთ, მე ეს ვისწავლე თანაც მთავარია. მიდი. მიდი. ჰაი! ოპა! ბრავო. ეხა მე ვიზამ ახლა. ეს ალტოებზე ხუმრობდი და თურმე ფართლა სალტოებს გვიმზადებს. მოინდომა. ნინუცა მაკაშვილის საყვარელი სალტოები. იე! კოტრია ლაქია ამას, მაგრამ მაინც ძალიან ეფექტურია. მიდი. კოჩა. ბრავო. მოკლედ, რა თქმა უნდა, ეს ჩემთვის ძალიან რთული ამბავი არის. ფაქტიურად კოტრიალზეც კი თავბრუდა მე ხო? თუმცა მე გადავწყვიტე რომ იმისათვის რომ ბალანსი ვიპოვნო ჩემ თავთან და ასე ვთქვათ კოორდინაციას ხელი შევუწყო, აუცილებლად გადავწყვიტე რომ ვიარო ტაიკვანდოზე. რამდენ რამეზე გადაწყვეტა სიარული? ანუ ყოველდღეს სხვადასხვა ამ კვირაში. სპორტის ძალიან ბევრ სახეობას შეითვისებ წლის ბოლომდე, ნინუცა მე დარწმუნებული ვარ. ნინუცა მაინც გირჩევ რომ ჩამოყალიბდე. მე თავირჩევ. კარგი. ისიც საკმარისი. მადლობა, ასეთი ბრუნები ეტეში. ისეთი სალტოები რომ გაეკეთებინა. ცოტა შემეშინდებოდა მე პირადად. არა, მე უკვე ისეს მეშინია, თუმცა ნინუცას ხელში ბოლოს ყველაფერი მშვიდობიანად თავდება. მადლობა მასის პოზიტიური პარასკევისთვის. დიდი მადლობა ნინუცა. რა თქმა უნდა, დიდი მადლობა მის სტუმრებს.